გამარჯობა მეგობრებო. მოგესალმებით რომიდან. ახლა ვიმყოფები ვიტორიო ემანუელე მეორეს მონუმენტთან, პიაცა დიმარკოზე და აქედან გადავალ კოლიზეუმისკენ დავიძრები და განახეთ გზაში აი რომს, რომელიც ყველაზე საინტერესოა მსოფლიოში. Ახედან სულ რაღაც კილომეტრ ნახევარია კოლიზეუმამდე და კოლიზეუმისკენ გავემართები და გზად კიდევ ბევრ რაღაცას გადავიღებ. აი ესეთი შადრევანია აქ. და ისიც კოლიზეუმი სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი არქიტექტურული ძეგლი, კლაუსების ამფითეატრი, რომელიც აგებულია ახალი წეთარიცხვით 75-80 წლებში. აქ 50,000 დასაჯდომი ადგილი იყო და 18,000 კი ფეხზე დასადგომი. კოლიზეუმის სახელწოდება მოდის ლათინური სიტყვისგან კოლოსეუს, რაც უზარმაზარს ნიშნავს. მისი სახელწოდების წარმოშობაზე ორი ვერსია არსებობს. ერთის თანახმად ამფითეატრის გვერდით ნერონის განდაკება დადგეს, რომელიც იქ იმპერატორის ოქროს სახლიდან გადმოიტანეს, თავი მოხსნეს და მზის ღმერთად ჰელიოსად გამოაცხადეს. შესაბამისად რომაელებმა ის კოლოსალურად აღიქვეს. როგორც ცნობილია, ეს ქანდაკება ბარბაროსებმა გაანადგურეს 410 წელს. მეორე ვერსიით ამ ადგილას მაგიური სექტების წარმომადგენლები იკრიბებოდნენ. ამფითეატრში შესვლამდე თითოეულ მათგანს ეკითხებოდნენ კოლისეუმ, რაც ლათინურად ნიშნავს ემსახურები მას, ემსახურები ეშმაკს. დავაგემოვნებ სპაგეტს, ლაზანიას და ნახოთ გამართლებს თუ არა იტალია და რომის სამზარეულო. ეხლა გავსინჯე ლაზანია, რომლის ინგრედიენტებიც არ ვიცი. ოშკოში სანამ შეუკვეთავდა სანამ დავსვიჯანდი არ ვიცოდი. მენიუში დიდი კითხვის ნიშანი ხატია და რო ვიკითხეთ, ვიხრეს რომ სპეციალურად შეფისგან არის. იქიდან გამომდინარე რომ სხვაგან არსად ლაზანია არ გამისინჯავს, ჩემი აზრით მაინც ვფიქრობ რომ ძალიან გემრიელია, იმიტომ რომ რაღაცა განსხვავებული გემო აქვს ჩემთვის. ძალიან გემრიელი იყო ლაზანია, მაგრამ ძალიან მსუკე იყო. თუმცა მეორე კერძის უნდა გავსინჯო აუცილებლად, რა შეიძლება იყოს თუ არა პასტა. მე შევუკვეთე ბაზილიკით და ტომატის სოუსით, რანაირი დანამატებით. თან ხელით გაკეთებულია და საინტერესოა როგორი იქნება. სიფრი ფანა არ არის და რასთავარია სქელი არის, ასე თქვენ სპაგეტი, რაც ჩემთვის ძალიან მისაღები არის, რა. დრო ხელი უფრო სხვანაირად ინება და ეს გემრიელი საჭმელია ძალიან. მე ორივე ფერზე ძალიან მომწონს. ამიტომ გავაგრძელებ.
დიდი მშვიდობისა, მეგობრებო, მე ისევ კოლიზეუმთან ვიმყოფები ამ ულამაზეს ადგილთან. სამწუხაროდ ესეთი ფაქტი მოხდა, რომ სანამ ჩამოვიდოდი რომში, აპლიკაციამ წინასწარ ნაკიდი ბილეთები გაგვიუქმა, შესაბამისად ადგილზე მოგვიწია კოლიზეუმის და რომის პალატის ბილეთების ყიდვა, შესაბამისად ბუშინ ვერ მოესწრო ორივეს ნახვა, ბუშინ კოლიზეუმი მოვიარე, ესე რომ ვთქვათ, და დღეს ჩემს წინ უკვე რომის პალატი არის და ეხლა ვიმყოფები კოლიზეუმის მოპირდაპირედ პალატის შესასვლელში, სადაც აი ამ ხელა რიგი არის ხა განახეთ. შემოვედი ფორუმში. არ ვიცი, მართლა მოგზაურობა ანტიკურ რომში, აი ყველაფერი ისეთი ძველი არის, რომ ვერ ასწრებ გადაღებას, მინდა რომ უყურო, იმიტომ რომ გადაღების დროს ბევრ რაღაცას ვერ ხედავ რა. აი ისეთი ძველი ტაძრები არის. აქ პირველი, ერთ-ერთი ყველაზე ძველი ტაძარი რაც არის, მეექვსე, მეშვიდე საუკუნეები თარიღდება ძველი წეთარღვით. წარმოიდგინეთ, აი შეხედეთ. კოლიზეუმი ამასთან შედარებით, ჩემი აზრით, არაფერი არ არის, უბრალოდ კოლიზეუმს აქვს უდიდესი დატვირთვა და ამიტომ არის ცნობილი. აქ ყველაფერი ისეთი ძველია და ისე კარგად არის შემონახული, რომ ვერ წარმოიდგინეთ. თქვენ ახლა კადრებში ხედავთ მაქსენციუსისა და კონსტანტინეს ბაზილიკას, რომელიც ყველაზე დიდი ნაგებობაა რომის ფორუმში. ის 308-312 წლებში ააგეს. მისი სიგრძე 100 მეტრი, სიგანე 65, ნავის სიმაღლე კი 40 მეტრი იყო. საინტერესოა, რომ 1960 წლის ოლიმპიური თამაშების დროს მის თაღებქვეშ ბერძნულ-რომაული სტილის მოჭიდავეების შეჯიბრება გაიმართა. მეოც საუკუნემდე ამ ადგილს საერთოდ არ ექცეოდა ყურადღება. აღორძინების ხანის წინ აქაურობას ძროხების მინდორად მოიხსენიებდნენ. ხოდ მეოცი საუკუნის დასაწყისში დაიწყეს არქეოლოგებმა, არქიტექტორებმა და რესტავრატორებმა საიმპერატორო რომის ამ გრანდიოზული ანსამბლის აღდგენა. ეს კი ანტონიუსის და ფაუსტინას ტაძარია. ეს ტაძარი 151 წელს ააგეს იმპერატორ ანტონიუსის ბრძანებით, მისი გარდაცვლილი მეუღლის ფაუსტინას პატივსაცემად. ტაძარზე ასეთი წარწერაა: ღვთაებრივ ანტონიუს და ღვთაებრივ ფაუსტინას სენატის გადაწყვეტილებით. მე-17 საუკუნეში ის გადააკეთეს ქრისტიანულ ტაძრად. შესაბამისად, ის ყველაზე კარგად შემონახული ტაძარია რომის ფორუმში. რომის ფორუმი ოდესღაც რომის ცენტრი იყო. აქ იმართებოდა შეკრებები, ორატორთა გამოსვლები, იყო სავაჭრო დახლები, სახელოსნოები, რელიგიური დღესასწაულების კანცელარიის და მაგისტრატების ასარჩევი და სენატის ხსნომების გასამართი ადგილები. ეს იმპერატორ იულიუს კეისრის საფლავია. მის წინააღმდეგ შეთქმულება სენატორთა ნაწილმა მოაწყო 60 კაცამდე. მათ ხელმძღვანელობდა ყველასთვის ცნობილი დეციმუს იუნიუს ბრუტუსი. კეისარი ძველი წეთარიცხვით 44 წლის 15 მარტს მოკლეს. ფოკას სვეტი 14 მეტრის სიმაღლის თეთრი მარმარილოს სვეტი, რომელიც 608 წელს ბიზანტიის იმპერატორ ფოკას მიუძღვნის. მის თავზე ფოკას ქანდაკება იყო, რომელიც 610 წელს ავგუსტუსმა ჩამოაგდემინა, როდესაც ფოკა სიკვდილით დასაჯეს. სატურნის ტაძარი, რომის ერთ-ერთი უძველესი ტაძარი. ის ჩვენეთათარიცხამდე 499 წელს ააგეს მიწათმოქმედების ღმერთის პატივსაცემად. ყოველწლიურად 17-დან 23 დეკემბრამდე მის თაღებქვეშ რომის მოქალაქეობა სატურნალიუმს ზეიმობდა. ვესპასიანის ტაძარი. მისი მშენებლობა სენატის გადაწყვეტილებით დაიწყო 79 წელს,
ვესპასიანეს გარდაცვალების შემდეგ. 33 მეტრის სიგრძის და 22 მეტრის სიგანის შენობაში გაღმერთებული იმპერატორის ქანდაკება იდგა. ვესპასიანემ სიკვდილის წინ თქვა: „ვაიმე სუდად შევიქენ, გონი ღმერთად უნდა ვიქცე. იმპერატორი ფეხზე მდგომარე უნდა მოკვდეს“ და ის ასეც მოიქცა. ტრიუმფალური თაღი, რომელიც 205 წელს მიუძღვნეს იმპერატორ სეპტიმუს სევერუსისა და მისი ვაჟიშვილების გამარჯვებას პართიაზე. მისი სიმაღლეა 20 მეტრი, სიგანე 23, სიღრმე კი 11. თაღზე გამოსახულია სხვადასხვა ბრძოლები ამ ლაშქრობებიდან. ეს ტიტუსის ტრიუმფალური თაღია, რომელიც იმპერატორმა დომიციანემ ააგო 82 წელს, ტიტუსის დროს იერუსალიმის ალყის ტრიუმფალურად დაგვირგვინების აღსანიშნავად. მისი სიმაღლე 15 მეტრია, სიგანე 13, სიღრმე კი 4 მეტრი. რომის ფორუმზე ყველაზე უკეთ ანტიკურმა თაღემა გაძლო. ტიტუსის ტრიუმფალური თაღიც მის შემოსასვლელშია. ის წმინდა გზის დასაწყისი იყო, სადაც რომის მართველობის ტრიუმფალური სვლა ხდებოდა. პროცესიას წარჩინებული მოქალაქეები და პატივსაცემი პოლიტიკოსები მიუძღოდნენ. Thank you.